Rachele, Bakeli, Degnas, Sazugadoeba, Albat, Tavat, Vomus, Milaro, Inkit, Hebze, Cheptari, Sigwahteri, Bakteris, Sahit, Pasuke, Vedvivet, Samtu Harot, Arat Pasuke, Aramet, Ushi, Rubot, Snafet, Tavat, Vodjaria, Mino, Vodjaria, Mino, Vodjaria, Mino, Vodjaria, Mino, Vodjaria, Mino, Vodjaria, Mino, Vodjaria, Ceva ironiul a tăzut pe Sahara, istul grozda, când degna istul grozda. Sahara, da, am spus, da, mi-a spus, da, pe Sahara, da. Sahara, da, s-a zugat pe vas, vorba s-a zis. Legitimul e chitul pe Vicona, a se pe acte, pe dacă și el e blogjar, e de vreo axe, ne postore, timp scel drept și principi și obi se vede din are o spagă, mai pe vreo zis, ce am de, roguri, ca ne-ți cazi și da, mă rog, acum acte, e un matis. Ți-ai greșit, slom? Bombebi, s-a supărat. Bombebi roțuiu des, pe te se ignebota, vi te se expirit, în fost s-a cartolos ca nici bombebis, poliția. Bombebis, chide mergă de amori pe dată, poate la zi strori poliția, ca voi cine am așa, s-a cartolos ca nici bombeba. Ca la fel, chide mergă. S-a întuharu pactia, este că vei întreba ceva, a se vei da o niștoră, da, vei întreba, epsit, epsitriani, vada ico, îți bolobde. O, așa, e bă, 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 ara, am trebuit să gândesc. Oare, am principiu și gata, nu mi-i crema, adică mi-i dat un au niște rog, mi-i zic, tu ia de vada, romelic, spate șori, unde-ți s-a gândit să apuiți administrați, ai vin slobi curat, principiu și picro, s-a întrebat asta, dar nu știu, suliat, nu vrea să se întâmplă o epocă, au privari, mai spat, droi, spaturi, o repte și la un lasu, la voiești rog, mi-i dat pericol, am trebuit. Sunt da, mi-i cumva ați vart, da, mi-i cumva ați cam oameni, ca vreo, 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 scenarii, da, mi-i care puni, ca vreo, mi-i fi zvada și, ar muntari, pot fac, da. Și e tak, cumva, da, și în tec, e să se fac, opozițiul, da, mi-i cumva, mi-i fac, de pus bun, vreo, po, am halkis mase, mi-i mobilizația, ca să dai nahes, e o la fișista, e spus la feric, sexualista, Просто сам из них опытом берется, гада и так. Струмца, китфе бичтева, тавистала, китфе бичтева, да и сау цребели, а не срок, вицо, тиха, уши не по, если так, цели, с оппозицию, фланги, телевизии, бигли дабир, если так, премьер-министр, цели закона, да, цели, премьер-министр, я вис, эти адами, я вис, а то, как и да, ро, а то, бицеля, цели, да, а то, и сау, брева, да, бицеля, Иванишу. Эс адами, я, бицеля, Иванишу, Гомелис, Aktivurat, komentář, ara ke kreps, ara sonu, na madame jas, ale za nafemistí, datová politika, da, tkva, heli supleba, gomenic, udbivat, proceši, uši, ara je teba, ušte, uši, uzlebeli, efa, vime, ise, marta, da, zara, formalova, carbo, ugenelija, pakte, viskareši, da, da, naša, u madame janiro, i zara, formalova, i martu, jedno. E, madame jani, asim, pat, utkildeba, pepa, nasač, utkildeba, am procesat lucrurile, dar are de la am să amintești. Funcția, aia-s coanțe, mi-a zis cum s-au grupe, se fie un privat, dacă e integranist poziția, rigi patit trebuie să revoluții unui scenarii. Banchi sistema, credeți un sistema rumeniț, asta e dar, este egin. Anna Ciuflepevi, dar nu pide buleba, banchi spida, clienta, imarte mașin, scapsi, rame, pide vezi, arset, camosti, arset, camosti de mașin, arzisto, arena e sa parte de lui geamă, finasul e problema, am contesta, euro, parlamentis, rezoluția, mohaudis, banc, s-a sentat, mize, s-a sentat, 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 s-a Mi uchedeva, nimi sa vrmačteva, sa da mi ani, ali bat, unda u kithod, uke je sađiruva, rom, kithovi, arami se spoglebaru, da ufad, vizina ima nišu sa kithovi, rom, grafteva, am proceši, e sa da mi ani, figurinu, svojom grada, gida, argida, adanje, zalas rom, rogurme, rogurme, Ara, ar vizi, ne, achidan gamon dinare, bajame, analiz, gamon tavle bine, analiz vaketă, pe fata, voi gândi, de fapt. Europarlamentariz, rezoluția șpita, sahelii da guari țele. Eurebia, ro, e sadamiani, rigi, europarlamentari, deputate, ne, vii da pe, nu, uite, de, ne, ro, șena, afară, adamiani, romeli, ușii, fels,
ევროკავშირში შეშვაში უნდა დაგვეხმარება და ასეთი ეპითეტებით ამფობენ ადამიანს, რომელიც თქვა საზოგადოება ვიცით, რომ როგორც მან განაცხადა და როგორც ის იქცევა, ისე არის ყველაფერი რეალობაში, ხო? დამამთავრებელი ბერძნი, ჩემი მიქვა საერთოდ გასტარდება, ჩემი მიქვა. ეს ყველაფერი, აი ეს მთელი რევოლუციური სცენარი, რომელიც ჩავარდა, ვერ აიყო ეს მასები. ეს ადამიანები, ტექნიკური მთავრობა, ექვსთვიანი ვადა, შემდეგ გადადება, ეხა რაღაც 12 პუნქტი და ასე შემდეგ. ეხა კრედიტ სუისის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება ევროპის პარლამენტის რეზოლუციიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. და მთელი დეგნანის ეს პოზიცია, რომელიც პასუხს არცერს კითხვებს, აი რიგია პარასამთავრობო ორგანიზაციების დამოკიდებულება იქნება წრედი და ხომარ იყო კომუნიკაცია მანამდე, ომის დაწყების შემდეგ, ამ ადამიანთან, რომ ესე ჩანთას მიმართავენ ამ ადამიანის მიმართ, დროა, რომ ალბათ კითხვები მასაც დაუსვათ, რადგან საქართველოს მოქალაქეა, რადგან ესეთი ზეწოლა მიმდინარეობს ხელისუფლებაზე, ქვეყანაზე, და აუცილებელია, რომ ალბათ ჩემი აზრი არის, რომ ეს კითხვები ნელ-ნელა მიმართულებას იძლევა, ვიცი ნაიმანიშვილის მიმართ, არა, პარლამენტის რეზოლუციაში ჩაწერეს სახელი და გვარი ადამიანის, ხო? ფაქტია, რომ მარძელ თავი კრედიტ სუისმა ევროპარლამენტის რეზოლუციით იხელმძღვანელა და ხელმძღვანელობს ჩვენ მოვისმინეთ მათი ადვოკატების, ბიზნა ივანიშვილის ადვოკატების, ასე ვთქვათ, განცხადება, უპრეცედენტო რა ხდება და ბანკი ხელმძღვანელობს ევროპარლამენტის რეზოლუციით, არა ევროკომისიის და ევროსაბჭოს, არა ევროპარლამენტის რეზოლუციით, ხო? ამაზე რომ საუბარია. აქ ეხა, ხო, აქ ევროპარლამენტარები პირდაპირ გამოდიან და ამ ადამიანს ასახელებენ შემდეგ ხელს და პატრიოტიკურ ხარ ნატო ეს ქვეყანა, ანუ თავისთავად ეს კითხვები დაგროვდა და იმ წრეს, რაზეც მე საუბრობ, რაზეც მე ხამაღლა დავიწყე საუბარი, რაზეც ჩემ წერილში მთელი დეგნას მივმართავდობ, ეს პროცესი ეხლა ხო არ დაწყებულა, ეს რას ნიშნავს, რომ თუ ჩვენ მეუბნებით საზოგადოებას, რომ ვისაც ომი უნდა საქართველოში, როებს რუსული ნარატივია და FSB-ს ნარატივია და ის ადამიანები, ვინც ამას მოგვიწოდებდნენ და ამონათებდნენ ხელისუფლებას, რომ რატო არ ვერთვებით და არასამთა ის ბიგაური და მომჯარია და ასე შემდეგ, ამაზე საერთოდ პასუხი არ გამცა და პირიქით შეურაცხყოფელი, ასე ვთქვათ, პასუხები გამცა, რომ არ წაუკითხავს და საერთოდ იგნორირება გაუკეთა, ანალოგიური გავრცელდა და გუში მომჯარია განაცხადა, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ელი დეგნარი მას ხარს უჭერს და ის ესტუმრა მას და საზოგადოება საერთოდ არ აინტერესებს, ეს ლეგიტიმური კითხვები ჩანს და ეს ჩვენს ქვეყანას ეხება. წარმოიდგინეთ ეხლა ადამიანს, რომელიც გასულია პოლიტიკიდან, არ გესმით, იბედულება რა არის, ისე სულ მუდმივად მიწევს შინაარსის ახსნა, რომელსაც არაფრის დიდებით არ ეხება. უკვე რა თავიდან დავიწყე, ევროპარლამენტის აბა რა გიხარ გადაგებული, ბიძინა ივანიშვილის პრობლემა, მე როგორ ვიპასუხო? მე მაგ ბიძინა ივანიშვილთან გამამთავრებინე ერთ დრასტიშად ამისულ, მე ვისურვებდი რომ არა არის უკვე, თუ მე მეკითხები და არ ვისურვებდი მე რატო უნდა ვისურვო გამაგებული? კითხვის დასვა რა შუაშია პოლიტიკაში დაბრუნებასთან დამაგებული? აი ამიხსენით ერთი, როგორ აყალიბებ თქვენ ლოგიკას, ეს არის მითხარი, ის რომ ამ ადამიანის მიმართ გაჩნდა კითხვები და დროა, რომ ფაქტებს აღნიშნავ, ფაქტებს აღნიშნავ, პოლიტიკას ერთი წუთი დასესავო ფარმის, მე ევროპარლამენტის რეზოლუციას აიკითხე, დედაქალაქის
ბანკის განცხადებაც აი კითხე დისკუსიაში. ეს რა ხდება? თქვენ გაქვთ ახსნა ამასთან დაკავშირებით? ეს ნიშნავს იმას, რომ ევროპული ამოხსნა მიზნებში არის ოლიგარქია, ასე ყველა რა. რას ნიშნავს ბანკის განცხადება ოლიგარქია თორემ სანქცირებულია ბიზნესი? სანქცირებულია? აბა შენ როგორ წარმოგიდგენია? არა, იმ მომენტში რომ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მას მარტივად გასცეს პასუხი, თუ რაღაცა სხვა რამე ახდება, როცა სხვა რამეზე მას საუბარი და ეწვევი გამიშკა, რომ ეს სხვა რამეა, ძალიან ხარშად ისრო შვეიცარიის საბანკო სისტემის რა ამის აბოსტილება ძალიან შეუძლებელია მსგავსი ფაქტი არსებობდეს საერთოდ საბანკო სისტემაში, რომ არც სანქცირებული ადამიანი. თუმცა თუ კითხვებზე
მართლმადიდებელი არ გაეცემა, მივარდა ბიზნაივონიშვილსაც, იმიტომ რომ კითხვები სახელმწიფოს და საქართველოს ეხება. ვალდებულია მაგრამ რადგან ეს დაგროვდა, ეს პროცესი დაგროვდა და ადამიანი, რომელსაც პირდაპირ ხელი შემშელად აღიქვავენ ქვეყნის განვითარებაში. ეს ეხლა რას ნიშნავს? სახელმწიფოსაც ეხლა მერაც ავხსენებ, თქვენ ლოგიკურად კითხვები არ დებატებათ ამ ადამიანებს. მანამდე ჩვენ პროცესს ვაკვირდებით, ამ ადამიანმა პასუხი არ გამოსცა. გააგზავნა უნჯარიასთან თვითონ ხარდაჭერა თვითონ. ვენი არის თავს ვესხდი ამერიკის შეერთებულ შტატებს დაასწავლეს და შემდეგ მე ვესხდი თავს ორმაგ სტანდარტს. მე მინდა რომ პირიქით არ ზიანდებოდეს მართლაც ხირებული რაც არის დასავლეთში, რაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და რაც არის ჩვენს პარტნიორობაში და რაც პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენს პარტნიორულ ურთიერთობას. აი ამას ვესხდი თავს, რომ მე არ მინდა რომ მე მისთვისაც შემთხვევის ღირებულია დასავლეთი. ევროპა, როგორ არის ეს პირდაპირ წრედია, რომ პირდაპირ მოუწოდებენ, პირდაპირ ამუნათებენ ქართულ სახელმწიფოს იმისთვის, რომ ეს ფაქტებზე საუბრობს. ექვსთვიანი ვადა, ხო გითხარით, რომ ექვსთვიანი ვადა, ეს იყო საერთოდ უპრეცედენტო. არც ერთი ქვეყნის მიმართ ეს ექვსთვიანი ვადა არ გამოყენებულა და საქართველოს მიმართ გამოისმის. კანდიდატის სტატუსზე გესაუბრებ. ეხლა ბიზნეივონიშვილზე გესაუბრებ. რა ვიცი, მეტი ღია როგორ გესაუბრებ. კიდე პროცესში, კიდე მეც გეტყვით, რომ ეს თემა არ შეიძლება ჩვენ ყველანი ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და შეუძლებელია ესე ორმაგი სტანდარტი იმას გველაპარაკებოდეს, რომ ერთი ხელი გვეუბნება, რომ ჩვენი მომხრეა, რომ საქართველო გაიწევს ევროკავშირში, რომ კონკრეტული პოლიტიკის ინსტიტუციები გააზიარებს და ასე შემდეგ და ადამიანი, რომელიც გასულია პოლიტიკიდან და ფაქტების გარეშე რაღაც გაუკვეველ არაფორმალურ მართველობას არ ხდება, ფაქტებს გვეუბნები, ერთი ფაქტი დამისახე და ჩვენგან, ჩვენ წერილში იყო ფაქტები მოყვანილი. შეფასება ხო შევიწყო თავისუფალი ადამიანები. ჩვენ წესში ფაქტები მოყვანილი, სადაც კერი დეკლას მიმართავდი, რომ ფაქტები გვესაუბრებოდი, არა მოგონილს რაც პასუხში გამცხადან, რომ ეს რაღაც ის არის მოგონილი ბიჭორები და ასე შემდეგ, ესეთი აი შეურაცხყოფელი პასუხი გამცხადა. ეს არის დამოკიდებულება, ეს არის თუ ვინმეს ესე უნდა აღიქვასო, რაიმ ესა დამემართა გამოვიდე და ხვალ ბოდიში მოუხადო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩო ბოდის გირთით, რომ თქვენ ესეთი ცოტა სამართლიანი და მკაცრი წერილი მოგწერეთ, ამაზე ბოდიში დავიწყოთ, ეს იქნება გამოსავალი და ამას მიიღებს საზოგადოება, რომ აი დასავლეთის მიმართ უკეთ ესეთი დამოკიდებული იყო. ეს არის სამართლიანობა, თუ პირიქით, რომ მიუხედავად იმისა, პირიქით ჩემი პარტნიორი და მინდა რომ ჩვენ შორის ისეული დამოკიდებულება იყოს და დამეხმაროს ფართა და დავეხმაროთ ერთმანეთში ჩვენი ქვეყანა განვითარდეს და ამ პროცესში, როცა მეუბნება რომ ომის ნარატივი, ეფესოს ნარატივია და მთელი ერთი თვე ამონათებს ჩვენ ხელისუფლებას, რომ რატო არ ეკუთვნება ომში, რატო აუშვებს მოხალისები და ასე შემდეგ. ხო გამოშვა ეს უნდა ვეღო ფაქტებს ვისაუბროთ და ერთი გასაგები არ გავხდით. რა იყო 20 ივნისის, აი 85%, აი ეს პერიოდი დაგვიდი კარგად აქვს. 85% დაახლოებით მოქალაქეების მომხრეა ევროკავშირში გაერთიანებას. 20 ივნისს თვითონ რაღაცა ვარძელ პავლოსული მიტინგი ვარძელ მომხდარიყო ივნისში, რომ ევროკავშირში გავწევიანებული, თავი გავწევიანებული ვარ, ხო? ბედნიერი რაოდენობა მივიდა და მაგრამ რაში გადაიზარდა ეს, რომ ხელისუფლება უნდა შეცვალოს, ტექნიკური მთავრობა უნდა ჩამოაყალიბოს, ანუ ვინ უშლის სამას? თუ 85% მოხრია გაერთიანების, რატომ უნდა ხელისუფლება შეცვალოს? ამ 85%-ის არჩეული არ არის ის ხელისუფლება. ან ანტიკონსტიტუციურ ყველას გამოსვლას რატო იწყებს და ამაზე მქონდა საუბარი. მით უმეტეს შეიძლება დაფინანსებული, ანუ სახელმწიფო, ამერიკის სახელმწიფოს დაფინანსებული ადამიანები ამას რატო კადრულობენ? ანტიკონსტიტუციურ მოთხოვნებს რატო აყენებენ? და მხარდამჭერების გაიხსენეთ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მხარდამჭერი, ასე ვთქვათ, მიმართულებების ორი და 20 ივნისის მიმართულება. ეძებს საჭეს ეს ყველაფერი და მე მინდა რომ ღია იყოს ეს ყველაფერი, სიმართლე იყოს, ღია გვესაუბრო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი იქნება თუ ვიცარ იყო და პასუხები გვაინტერესებდა. დადგა ის მომენტი, ეს ადამიანი მინდა არ მინდა, ეხლა პირდაპირ მეუბნებია რომ ამ ადამიანის გამო ხდება ეს ყველაფერი. კითხვები მიშლება პასუხი რას უნდა და ბიძინა ივანიშვილია გასაგებია, მაგრამ დრო არ რომ მან პასუხები გასცეს. მაგალითად, როგორც ის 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 ჩარტოზე უნდა გავიდეს. ბატონო, სხვა თემაზე მიდა და ის ხოცე ცოტა ხანი
Ma voi, uite, una da interes, din alba, tu, apoi, apoi, spune, pasul, pasul, pasul.